Situația termoidginet, medaga losita hzevs Edward, mepchvilebs viketeb maski televizoris gadamtvelis sjerdeba, ra unda vknat rom Roxy mis moutanas. Seriozulad gekitkhebat. Roxy amas araketebs. Карлоси ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე რაც შეიძლება უსაფრთხოდ უნდა გადაიყვანოს. გასაგებია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ სხვა რაღაცეებით შეუძლია მაგალითად გასაღების პოვნა, რადიოს გამართვა, დახურელი სითხების ალოპა. ხო, ამის შემდეგ კი დამნაშავეებსაც დაიჯერს. შენს ბრმა სარკაზმს ნუიყენებ. ტელევიზორში ვნახე შოტლანდიური ნაგაზი გაზონის საჭრელს როგორ იყენებდა. ასეთი ძაღლები არ ყავს. გაბი, როქსი არაჩვეულებრივია. მართლა? დამხმარე ძაღლის კვალობას საკმაოდ შეზღუდული შესაძლებლობები აქვს. მაპატია, მაგრამ ასეა. მას ჩვენი დახმარება არ ევალება, ის მე უნდა დამეხმაროს. და ეს გეცოდინებოდა მეუღლეების გაკვეთილზე რომ მოსულიყავი. უკაცრავად, მაგრამ სწორედ იმ დღეს სააბაზანოს იატაკს ვხეხავდი, ვინაიდან გოგოსავით მოფსმაზე უარს ამბობ. და შეკითხები კიდევ გაქვთ? არა, ყველაფერი ისედაც ნათელია. კარლოს ახალი საუკეთესო მეგობარი ყავს. მე კიდახლეთ კიპები უნდა ვეძებო. აბა შენიც იგაბი. რამე გავაზვიადე? არა, პირიქით.